წმინდაო დიდო მთავარანგელოზო ღმრთისაო მიქაელ, მიუწვდომელისა და სამნათობიერისა სამებისა ანგელოსთა წინამავალო, მფარველო და ზედამდგომელო კაცთა ნათესავისაო, თავისამის მთიებისა ამპარტავანისა, გუნდითურთ მისი ცათა შინა შემუსვრელო, ბოროტებისა და მზაკვარებისა მისი საისა, ქვეყანასა ზედა მარადის მარცხვინებელო. სიყვარულით მოვილტვით შენდა და გევედრებით სარწმუნოებით, ექმენ ფარად შეუმუსვრელად, ზღუდეთ მტკიცე წმინდათა ეკლესიათა და მართლმადიდებელსა მამულსა ჩვენსა და დაიცევ იგინი ელვის სახისა מחვილითა შენითა, ყოველთა ხილულთა და უხილავთა მტერთაგან. ექმენ ანგელოზ მფარველ და მეცნიერ რჩევის მიმცემელ და თანაშემწე კეთილ მორწმუნესა ერთსა ჩვენსა. მოგფინე მას საყდრისაგან მეუფისა მეუფისაითა ძალი და ნადელი, მშვიდობაი, სიხარული და ნუგეშინისცემაი. ექმენ ქრისტეს მოყვარეთა მხედრობათა ჩვენთა და წინამძღომ და მომწყუდელ უძლეველ მბრძოლათა მათ ზედა და გვირგვინოსანყვენ იგინი დიდებულითა ძლებითა. ჰოი მთავარანგელოზო ღმრთისაო, ნუ დაგუაგდებ თვინიერ შეწევნისა და საფარველისა შენისა მადიდებელთა დღეს წმინდასა სახელისა შენისათა. რამე თუ აჰა ესერა, თუმცა ფრიად შემცოდებელ ვართ. გარნა ნუ ინებებ წარწმედასა უსჯულოებასა შინა ჩვენსა, არამედ მომაქციენ უფლისა მიმართ და მის მიერ განმაცხოველენ ჩვენ საქმეთა ზედაკეთილთა და განაცისკრომნე გონებაი ჩვენნი, ნათლითა პირისა ღმრთისაითა, რომელი მარადის ბრწყინავს ელვის სახითა შუბსა ზედა შენსა, რაითა შეუძლოთ გულისხმის ყოფად, თუ რაი არს ნებაი ღმრთისაი ჩვენთვის კეთილი და სრული. და ცნობაი ყოვლისა რაი ჯერ არს ყოფა ჩვენდა და რაიცა შეურაცხ დატევებად. განამტკიცე მადლითა უფლისაითა ნებაი და უძლური წადილი ჩვენი, რაითა გამტკიცებული ჯულითა უფლისაითა. დავსცხრეთ ღელვა გუემავნე ქვეყნიერებათა ზრუნვათაგან, ხორციელთა გულის თქუმათა თანა მიზიდულნი მსგავსად უგულისხმოსატყარ მათა. სწრაფ განქარვებად სოფლისა ამის შვენიერებათა, ვითარცა ხრწნილებისა მიერ ქვეყნიერებისა უგუნურებით, დამვიწყებელნი საუკუნოისა მის ზეციერისა. ამათ ყოველთა ზედა გვთხოვე ჩვენთვის ზეგარდმო, სული ჭეშმარიტისა სინანულისა. პირუთნებელი ურვაი ღმრთისა მიმართ და შემუსრულებაი ცოდვათა ჩვენთათვის. რაითა ნეშთი რიცხვათა დღეთა ჩვენთანი ჟამიერისა, ცხოვრებისა განვლეთ, არა ნებისავე მგრძნობათა ჩვენთასა, ბნებათა დამონებისა, არამედ ახსახოცელად ბოროტ მოქმედებათა ჩვენთა, ცრემლითა სარწმუნოებისაითა და განწმენდილისა მოწყალებისა მოქმედებითა. ოდეს მოახლოვდეს ჟამის სულისა ჩვენისა განსვლისა და განხსნაი თიხიერისა ამის სხეულისაი საკვირველთაგან, მაშინ ნუ დაგუაგდებ ჩვენ, ჰოი წმინდაო დიდო მთავარანგელოზო ღმრთისაო, შეუწევნელად წინააღმდგომთა მათ სულთა ბოროტთა, რომელნი არიან სასაქუეშე, გამკითხელ მათ და დამაბრკოლებლად სულთა კაცთათა, ახსვლად ზეცასა შინა, და ეს შენ მიერ დაცულნი უჭირველად მივიწენეთ, ყოვლა დიდებულთა საცხოვნებელად მათ სამოთხისათა, რათა არა არს მწუხარებაი, არსა სულთქმაი, არამედ სიხარული და ცხოვრებაი იგი დაუსრულებელი, და ღირს ვიქმნეთ ხილვად ყოვლად ბრწყინვალისა პირისა, მით ყოვლად სახიერისა უფლისა და მეუფისა ჩვენისა ისა შევდომილნი ქვეშე, ფერხთა მისთა ცრემლით, სიხარულითა და მობიერებით ღაღადებათ, დიდებაი შენდა, უპატიოსნესო მხსნელო ჩვენო, რომელმან ჯერ იჩინე მრავლისა მიერ სიყვარულისა შენისა ჩვენ, უღისთათვის მოვლინებაი ანგელოსთა შენთა, მსახურად ცხოვრებისა ჩვენისა ისა. ამინ.